თუ ეს ხდება, შემაქცევენ ცარიელ ოთახს. დამიტოვებენ ფოტოებს და მხოლოდ ჩარჩოებს. და თითქოს უკვე მიმაჩვიეს ვიღაცის ოხრას, ალბათ დედების, მამების და ვინაც დატოვეს წრემლიანები, ავდრიანი სისხლიანი მზერით, ვისაც უჭირდა დაბადება, მეტად დამარხვა. ვიღაცა ცეკვავს, ვიღაცა წერს, ვიღაცა მღერის, მეტად რთულია ამის უკან რამის დანახვა. ახლა ვჯდებით და მკვდარ ფიქრებში წარსულებს ვეძებთ. დღეებს, რომლებიც სახადივით აღარ მოდიან. გაყინულები ვჩერდებით და საქმეს ვასრულებთ. უკვე თვალებში გვიჩერდება კადრი ლოდების. ერთად სადღაცა მერვედეთ, სადღაც მივედით. ცხადად გაღდილი კოშმარებით ვეღარ ვიძინებთ ერთმანეთის მხრებს, უკვე ერთი აზრი მივეცით. თავებს ვადებთ და ბავშვებივით მწარედ გვითინებთ. მოვიდნენ მიწის არსებები, მომკვეთეს მხრები. ახლა უბეჭოდ გამაგრდიო, მეუბნები, არ ცოცხლებიან, მასწავლეს მკვდრები. ვამბობ, ცოცხლები არ კვდებიან.